საერთაშორისო სტანდარტის კლინიკური უნარების ცენტრი გაიხსნა, ადგილზე ფუნქციონირებს სიმულაციური სასწავლო და კვლევითი ლაბორატორიები, რომლებიც სტუდენტებს კლინიკური უნარების განვითარებისა და შეფასების თანამედროვე გარემოს თავაზობს. თანამედროვე ინფრასტრუქტურა და ტექნოლოგიური შესაძლებლობები თეორიული ცოდნის უსაფრთხო და კონტროლირებად გარემოში პრაქტიკულ პროფესიულ კომპეტენციებად გარდაქმნის საუკეთესო შესაძლებლობაა. პირველი პრეცედენტია საქართველოში, როდესაც ასეთი მრავალფუნქციური ცენტრი განათლების მიმართულებით და კერძოდ სამედიცინო განათლების მიმართულებით ერთად აქვს თავი მოყრილი ისეთ მიმართულებებს, როგორც არის სიმულაციური აუდიტორიები, სიმულაციური სასწავლო სივრცეები, ეს არის ამერიკული მოდელის გამოტანა ქართულ რეალობაში და პირველი შემთხვევა, როდესაც კლინიკის ბაზაზე და კლინიკის სივრცეში ერთად მოხდება როგორც კლინიკური, ასევე პრაქტიკული უნარების განვითარება. კლინიკური ცენტრი არის უახლოესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი, ყველაზე თანამედროვე აპარატურა, სადაც სტუდენტებს მიცემათ საშუალება როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული სწავლების ნაწილში ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიები ჰქონდეთ, იყოს მათთვის ხელმისაწვდომი. რა თქმა უნდა, ასეთი ცენტრის გახსნა არის ძალიან მნიშვნელოვანი.